გამარჯობა მეგობრებო, დღეს გადავიღებთ ტოკა ბოკას ფართ 2. თავის მეგობართან ერთად წასვლა სკოლაში. აი, ნანა დედას ესეთი iPhone-ი ნახე. რა ვწიე? ესეთი iPhone-ია და პელსინი მოყვება. რაღაცა სკოლის პერიოდი გამახსენდა. დედაჩემი. და მერე მიდიან სხვაგან. ნინი რა. რა? ნინო რაღაც დრო. აქაც როგორ გავადიდო? სად უნდა შევიდე? აქ? მანდ მერე აი ამაში და გავადიდო. რა? როგორ ქალო? ლიզ ნახე, ლიզ მაგარი გადიდება. ლიզ ნახე, მანქანა არის გაჭედილი და ვაცველი. როგორც მდობიანი ქალის ძმა, რისთანაც მამამ გიღლაპო. რა ბიჭო, შენ კახპა. გათენდა. ეხლა რაღაც გამახსენდა სკოლა. მაგრამ ჯერ უნდა გავიდე კბილები გამავიხეხო, თორე ეს ბინძური ხო არ წავალ. აი ჯერ წავიდე, ჯერ სახეს მივიღაბ. ესე დავატინიან. რა უქნეს ეს რანაირი მონათლაა ბავშვის? ესე უყურე დასტოპე. ესე დასტოპე. აი უყურე. ერთი წუთი მეგობრებო. ხო, ერთი წუთი უყურეთ. მე და კიდე არ ვარ. რანაირი მონათლაა ეს? ხო, კაი, ახლა უნდა გამოვიცვალო. ჩემი კაი. არა, ჯერ უნდა წავიდე და თმები დავართო. ოლისაცა მალისა შემდეგი ცხარისასა. წავიდე. ბავშვები ჯერ ბაღში არც მიდიან დღეს, დღეს დასვენება გვაქვს. აი ესე მოდი აქ, მოდი! დაშლილი კაცი კაცი. ალისასა, ბალისასა, შენდაგეცა ტრაკისასა. აუ და ალისა, ბალისა, წავიდე. მალე კიდე წავიდა. თათარისასა. ვიბანავებ. ნიე, ნიუშა, აპოტეტა მალა, ნიე, ნიუშა. რა რა პატარა ყობა. ესე ახლა თავზე დავწვი. ალისასა, ბალისა, შენდაგეცა ტრაკისასა. რა გინდა? რა ლამაზი კაჭები აქვთ უყურე. რა სასაგვარი არ იქნება. უყურე. და ახლა ეს აი, ორჩი რა იყო, რქაფიანი ვარ, კაი. თმებს დავიბან ეხლა. წავალ გავშრები. ესე ხელი ხო ამას აპირებენ რომ ეხლა გადმოვაგდო? ეგ იცი რა წევს? იესო ქრისტე წევს. აი რა ხელა რაღაც ჯანდაბაა. რაც ხელა გთხოვთ, მიშველეთ გთხოვ. მიშა ზეთი შავ ორი. აა რაც ღირს? ზეთი 2 და 50 თეთრი. შაქარი ლარი და 20 თეთრი. პური 50 თეთრი, სიგარეტი 3 ლარი. მოვრჩი მეგობი გუდე. გადავიდეთ რა და ხო გავუშვა. წავედი ახლა სანამ სკოლაში დამაგვიანდა. ზევით დავიტენიანებ სახეს. მგონი უკვე ლიზი მზად იქნება. აბა. ნანა. აი. გამჯდა. ე დაკლო. რაო? აბა რომელმა ის? 6-სა და 5-ის შუაში. ნომერი მოიცით. მოდი ჩქარა ჩავიცვო, თორე აღარ დამელოდება ლიზი ამდენი ხანი. შევცვალო დღეს სკოლის ფორმას ჩავიცვი. ჩქარა, აი მე ისე მაგვიანდება, რომ შოკირებული ვარ. დღეს რომ მოვალ აუცილებლად ვივარჯიშებ. იმ ნომერი მეხუთი ნომერი რომ არის? მიხდი. აბა ნომერმა რომელმა ჩააგდო? რა? აი აქედან ნომერი რომელმა მე სამს ხელში ბურთი. წავედი ელისაბედი იმედია. არა, უბრალოდ თქვი მოვიდა. ხუთი რა. მათ ჩემი აზრით? არა, ჩემი აზრით ცოტა საერთოდ 10-იან. არა, 1 4 4 1. ოთხიანმა, ოთხიანმა და წააგეთ ნომერი 7. უყურეთ? ნომერი 7 ბურთს უყურეთ? 7 ბურთის არ დაგემეკალგო და ნომერი 7-ისი მოვიდა. გაბრიელი რას თამაშობს დავიმატე გაბრიელი. დედა თქვისო. როგორ გააკეთე მე? მოვედით გოგო ხო? წამო. გამარჯობა გოგონებო, მე თქვენ ამას ვაქცევ. ვაიმე შენ ვაფშე არა მინახა. როგორც ბანი გვაქვს დღეს. აუ. გამარჯობა მას. გამარჯობა მას. კი. რამდენიც ესენი გადავყარე ხალხო, ისევ ბრუნდება. იქ ვიცი პატარა. საერთოდ ეს რანაირი სკოლაა? ეს ისეთი სკოლაა, სადაც მოსწავლეები ნებართვის გარეშე არ ლაპარაკობენ. კარგი რა. ნებისმიერმა იცის, რომ 6 იქნება. 9-ს მიმატებული 8 რამდენი იქნება? 17. ხო, მართალია, კარგია. და რამდენი იქნება 15-ს მიმატებული 17? 32. ვაიმე გოგო. ხო, სწორი პასუხია. კარგი. და რამდენი იქნება? დამაცადე. 57-ს დამატებული 135, იცი? 192. და ამ დროს ბოლოში უყურეთ. აი ხო. და შეგიძლია მითხრა, რამდენი იქნება თუ 57-ს გავამატებთ 135-ზე? ცოტა ტელეფონების შევიდეთ ხო, მაინც ფეხებზე მკიდიან რას მეტყვიან. აი ეხლა მაგარი ემოციები. არა უშავს. ვინ იცის რამდენი იქნება 4 7695? ხო ის რომ 57.7-ია. ისინი იქნება. რამდენიმე. აი ხო პარკში შემიძლია. დაბადებისას დაჯავშნია და მობრძანდებით, ხო? უი, ვეღარ ახერხებთ. მოდიხარ? ძალიან კარგი, მაშინ ველოდებით საღამო. საცობში ხარ და შეიძლება გადაიფიქროთ. მოხვალ? ძალიან კარგი. ნახევარი კლასი არ არის, როგორც ვხედავ. იმედია ყველა მოვა. კაი, აქ რომელმა ჩააგდო? ნომერი შენ იცი? არ მომიტე. ვიცი და მაგას გეუბნები, თქვენ გეუბნებით რომელმა ჩააგდო. არა. ნომერი ორმა. აიფონია. ტელეფონი აიფონი. ლის ტელეფონი 19-ზე გაქვს. შე ერთ. ჰა. გამარჯობა ჩემო ძველო გუნდელებო. შენ აქ აზი ხარ თუ იცი ნიტას ნიტას. ამას და გებრიელ ეკლერებს. სქელძირი აქვს ვაფშე ჩავასხა. აბა ეგ ხდება? არ არის აქ აი არ არის. არ არის, აბა ვინ მოვიდა გამოიცადეთ ჯერად. ვინ არის? აბა ვინ მოვიდა? აბა ვინ მოვიდა გამოიცადეთ, აბა? მეგობრებო, ჩემ ვიდეოებს ფოლოვერები აღარ აქვს და გთხოვთ ამიმატეთ, რომ ჩემს ნაცაცო. რა გამოიცანი. ელალა არა? ლილა აბა გაბრიელ გამოიცანი. მასწავლებელი იქნება ეს. ბაშლამა. აბა ვინ მოვიდა? თამბურადა ზამბურადა. არა ვარ ესე თქვა. აბა ვინ? ეულალიკო. არა ნიკო სად წავიდა? გავ ორი გავამრავლოთ ოთხი უდრის ორი გავამრავლოთ ორზე მას შეიძლება ძალიან ნადული პასუხია ოთხი. აუ ჯარი და იგი მაგარი დასკამა იყა ხა გაგა. წამო ბანიზე ბანიზე მე დღეს ბანი არ გვექნება გა. ეს დანც დანც და როგორი ვფიქრე რომ ბანი არ გვექნებოდა. აუ დებილი ხარ? კაი წამო ახლა ხატვაზე მივიდეთ. მოდი აქ დავჭრით. ხო გოგო ველაპარაკ. გოგოებო, რას ელაპარაკ ჩემ საქმე არა გააჯვი. რა? აუ! ლიზი, აქ ვიღაცას საღორე აქვს. აქ ვიღაცას საღორე აქვს. რა? Let's go. Let me get you cleaned up and I'll get you a band. ლიზ გამატარე ლიზი. მე თუ ლიზის არ ეს ლიზისია. მაგდევს ის. იქ დაგა.